კრედიტორი თქვენი ფინანსური მხარდამჭერი. ეს არის ამბები 7-ზე გავოცდინ არმანიას განცხადების გამო და მე მინდა ვთხოვო ურჩიო დავითს რომ გაითვალისწინოს ბევრი რამ. Თუ დეკემბრამდე ის არ მივა საკრებულოში, შესაძლოა დეკემბრის შემდეგ საკრებულოს არ მოუნდეს მასთან შეხვედრა. Და არა მხოლოდ საკრებულოს, ეს არ არის სწორი პოზიცია და ვინც ასე ეპყრობოდა საკრებულოს თუ პარლამენტს, მერებს, მინისტრებს, პრემიერ-მინისტრებს, მაინც და მაინც რაიმე დიდი წარმატებისთვის არ მიუღწევიათ. ამაზე მეტყოლებს ჩვენი უახლოესი ისტორია, განაცხადა დავით უსუფაშვილმა. ხმები იმის შესახებ რომ არმანია შესაძლოა ოცნების საარჩევნო სიაში ვიხილოთან მაჟორიტარად საკუთარ რაიონში და ასე ჩამოაცილონ დედაქალაქის მერის პოსტ უსუფაშვილის დღევანდელი განცხადების შემდეგ არც თუ უსაფუძვლოდ გამოიყურება, რადგან პარლამენტის თავმჯდომარემ პრაქტიკულად პირველად დაარტყა ღია თბილისის მერს. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება არის პირდაპირი მინიშნება ნარმანიას იმპიჩმენტზე. ამის შესახებ ჟურნალისტებს საკრებულოს დამოუკიდებელმა დეპუტატმა ალექსანდრე ელისაშვილმა განუცხადა. რა ხდება ხელისუფლებაში, საზოგადოებაში? გადუება სრულიად პოლიტიკური სპექტრი, ქართული ოცნების ხრილობას ელოდება. ეკა ბესელია ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეა ჩვენი სტუმარი, მე მას მადლობა. უი, რაღაც ერთნაირ ფერებში აღმოჩნდით. მადლობა ეკა. მეცე გავგდიშე. მადლობა გავგდიშე, რომ გდახე ეკრანს. ძალიან გიხდება ლურჯი ფერი. მადლობა ასევე. არაფრით არ ველოდი ეხა ამ კადრს. დიდი მადლობა, რომ მიიღებ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო იმ თემებით, რა თემებით დღის მთავარ თემად იქცა. დავიწყო, მოდით, ნარმანიას საკითხი თუ შეიძლება. დავით უსუფაშვილის განცხადება იყო დღის ერთ-ერთი მთავარი, ისეთი სკანდალური შეიძლება ითქვას. იგი უკმაყოფილოა პარლამენტის თავმჯდომარე დედაქალაქის მერის განცხადებით, რომ იგი დეკემბრამდე არაფერს მივიდეს თბილისის საკრებულოში და გასცეს პასუხები მთავარ შეკითხვას ბოტანიკურ ბაღზე. საკმაოდ კაცრი იყო გიავოლსკის შეფასებას. ეს არის ცალკეული დეპუტატების, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარის მოსაზრება, თუ თქვენს მაგალითად ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობთ, რომ ნარმანია არ იქცევა კარგად, როცა ამბობს, რომ არ მივა საკრებულოში? ინგა გილოცავ გიორგობას, უცხოელს, ყველა ჩვენს მოქალაქეს და მინდა ყველა საუკეთესო უსურვო. რაც შეეხება დღევანდელ თემებს და ამ საკითხს, ბუნებრივია, გაცილებით უფრო უკეთესი სტანდარტია, უკეთესია, ბევრად უფრო გახსნილი იქნება თანამშრომლობა საკრებულოსთვის და მერიისთვისაც, როდესაც მათ აქვთ ესე ვთქვათ პირდაპირი და საჯარო შეხვედრის ფორმატში, მათ შორის მოსახლეობა მას დაინახოს ამ შეხვედრის შინაარსი და ისაკითხები, რომელიც არის აქტუალური. მე არ ვიქნებოდი ესეთი ვთქვათ უფრო მწვავე შეფასებებში ნარმანიას მიმართ, თუმცა იმ პოზიციას ნამდვილად ვემხრობი, რომ რაც უფრო ხშირად მოდის აღმასრულებელი ხელისუფალი ვთქვათ იმ ორგანოში, რომელსაც აქვს მაკონტროლებლის ფუნქცია, ეს ზოგადად კარგი სტანდარტია და ეხლა გამოვედი იმ კომიტეტის ხდომიდან, რომელსაც ეხლა 8-9 საათია უწყვეტად მართავდით, მიმდინარეობდა ჩვენი კომიტეტის თომა, სადაც თავობის წევრები იყვნენ მოსულები და მუდმივად ამის ხაზგასმას ვაკეთებდით, რომ ძალიან კარგი სტანდარტია, როდესაც მოდიან მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, სასამართლო ხელისუფლების პირველი პირი იყო გუნდის ხდომაზე მოსული ანგარიშის წარმოსადგენად. ეს ყოველთვის კარგი ფორმა იმისთვის, რომ დაინახოს საზოგადოებამ, რომ არ არის არანაირი თემა, რომელზედაც არ შეიძლება საუბარი. ყველაფერზე შეიძლება იყოს პოზიცია გამოხატული და მე მგონი უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა. რატომ დაგისვით ეკა ეს შეკითხვა? მე შეიძლება ცოტა განმარტავ. არის ასეთი მოსაზრება, არის ასეთი ხმები ჟურნალისტებისთვის, ცნობილი გახდა ასეთი ინფორმაცია, რომ არის შესაძლებელი ქართული ოცნების საარჩევნო სიაში ვიხილო დედაქალაქის მერი დავით ნარმანია და ამ გზით იგი ჩამოაშორონ დედაქალაქის მერის პოსტს. ამიტომ დავსვი, განსაკუთრებით საინტერესო ამ კონტექსტში არის ეს შეკითხვა. შეგიძლია დაგვიდასტუროთ, რომ განიხილება ნარმანიას გადაყვანა პარლამენტის სიაში?
Ara, nambulat armsmenia, informatsia, ara mgonia dato usupashvilis dghevandeli komentari, kavshirshi iqos Narmanias, shesadzlo saarchevno siashi tsarmudgenastan, imito ro ekhal dato usupashvili ara chveni partiis tsevri, amitom chvens vinc vart politikuli sabchos tsevrebi, jerjelobit saarchevno siis formirebaze ese vtkat mushaoba, ese uke gvarebi da sakhelebit jer ar gkonia da amitom ეს არ უკავშირდება ნამდვილად. ანუ თქვენც არიცით შესაბამისად ხართ. დიახ, დიახ. ანუ თქვენც არიცით თუ სახელები დავარები დაკავშირებით ეს ინფორმაცია. კი ბატონო, ეგა თუ შეიძლება არ ყოფილა დათოსთან დაკავშირებით ეს საუბარი შემიძლია გითხრათ. კი ბატონო, მე ძალიან ისეთი მწვავე კითხვები უნდა დამესვა და ჩვენი დღევანდელი ჩაცმულობიდან გამომდინარე რაღაც ხალისიანი ინტერვიუს სახე მიიღო, იმიტომ რომ ასეთი კურიოზული კადრი ჯერ არ მქონია ეთერში, მაგრამ შევეცდები რომ მოუყარო ეხა თავი. მე საუბრიშნა ვიდრე შემოვიდოდი ეთერში, როგორც გისმენდი ჩემს წინარეს პოდენსთან. კი ბატონო, ეგა თქვენ ბძანეთ რომ ჯერ არ არის სახელები და გვარებით ქართული ოცნების სია დავაგებული და ცხადია ყველანი ველოდებით ერთად ქართული ოცნების პარტიულ ყრილობას. პირადად თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ რომ თქვენ იქნებით სიაში? ჩემ თავზე ვისაუბრებ, თუმცა ეს ინფორმაცია მაქვს. ანუ დანამდვილებით იცით რომ თქვენ იქნებით სიაში. ეგა ერთი კითხვა თუ შეიძლება. არ მე არ ვამბობ ამას. დიახ. მე უბრალოდ არ ვსაუბრობ ამ თემაზე. ანუ ინფორმაცია გაქვთ? კი ბატონო, თუ შეიძლება რომ გვითხრათ რამდენად გადახალისებული იქნება ქართული ოცნების საარჩევნო სია? ამას გეკითხებით იმიტომ რომ მაგალითად ოპოზიციიდან იგივე ნაციონალური მოძრაობიდან მთელი სკანდალი აგორდა სწორედ სიებთან დაკავშირებით, ახალ სახეებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თქვენ ის ინფორმაცია მაინც თუ შეგიძლიათ ეხლა პირდაპირ ეთერში ან დაგვიდასტუროთ, ან უარყოთ რომ ძირითადად იქნება წამყვან პოზიციებზე ამ საარჩევნო სიაში ახალი სახეები, თუ მოხდება რაღაცნაირი შერწყმა ერთმანეთთან, ძველი და ახალი? ხო, ალბათ ეს უფრო რაც ახლა თქვენ ბოლოს აღნიშნეთ, იმიტომ რომ ეს ერთგვარი კომბინაცია არის აუცილებელი იმისთვის, რომ გამოცდილებაც, კვალიფიკაციაც, სიახლეც, ეს იყოს გარკვეული სინთეზი, რომელიც ჭირდება პოლიტიკურ პროცესს. პარლამენტი ძალიან სპეციფიური ორგანოა, საპარლამენტო მუშაობა მოითხოვს განსაკუთრებულ უნარჩვევებს და შეიძლება იყოს ადამიანი ძალიან მაღალი კვალიფიკაციის, ან ძალიან პოპულარული, ან ძალიან გამოცდილი რაღაც მიმართულებით, მაგრამ საპარლამენტო მუშაობის ტექნიკა, რომელიც არის ძალიან ესეთი რთული რუტინა, ამ ტექნიკას უნდა ფლობდეს. ამიტომ ჩვენ ალბათ როდესაც უკვე კონკრეტულად ვიმუშავებ სახელებზე და გვარებზე და პარტიის ყრილობის შემდეგ დაიწყება ეს პროცესი, იქნება განსაზღვრული სწორედ ის პარტიისთვის, რომ გამოცდილება, კვალიფიკაცია, საპარლამენტო მუშაობის შესაძლებლობა, სიახლეები და მე ვფიქრობ, აი ეს სინთეზი იქნება სწორედ ის განაცხადი, რომელთაც ქართული ოცნება ამურჩეველს კიდევ ერთხელ შეეკითხა. რა იქნება თქვენი მთავარი მესიჯი ეგა ამარჩევნებისთვის? გისვამთ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ძალიან მძიმე იქნება ალბათ წინა საარჩევნო ხელისუფლების გუნდისთვის წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარება, რადგან ბევრი გაცემული დაპირება არ არის შესრულებული და თქვენ ჩემზე კარგად იცით, რომ ყველანაირი კვლევებით მოსახლეობის ნომერ პირველი პრობლემები დღემდე არის უმუშევრობა, შემოსავლების არარსებობა, სამუშაო ადგილების პრობლემა, გაჭირვება, სოციალური პრობლემები. გექნება ძალიან ბევრი პასუხი გასაცემი. რა იქნება თქვენი მთავარი მესიჯი ისეთი, რის გამოც თქვენ ფიქრობთ, რომ დაგიჯერებთ ისევ ხალხი? ძალიან კარგი კითხვა, ინგა, და გეტყვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გულწრფელად ვესაუბროთ ჩვენ მოსახლეობას და ჩვენი მთავარი, ესე ვთქვათ, ფორმა ურთიერთობის წინა საარჩევნო იქნება ის აუხსნათ ჩვენს ამომრჩეველს იმ დაპირებებიდან, რაც ჰქონდა წინა საარჩევნოთ, რაც გაკეთდა და ეს იცის მოსახლეობამ და რაც არ იცის, ამაზე შეიძლება ვესაუბროთ და რაც ვერ მოესწრო, ამაზეც გულწრფელად ვისაუბროთ, რა იყო ხელშემშლელი და დავანახოთ
ეს რეალობა რაშიც დღეს ვარ. დავანახოთ პერსპექტივა, რაც შეიძლება რომ მართლაც დადგეს. ანუ ეს არის მე ვფიქრობ ძალიან გულწრფელი დიალოგი ამ მრჩეველთან და არ ამგონია რომ ქართულ ოცნება სასაუბრო არ ქონდეს მოსახლეობასთან. მე ვფიქრობ რომ იმ უმძიმესი მემკვიდრეობის ფონზე ინგა რა ჩვენ მივიღეთ, იმ მართლაც ყველა მიმართულებით კატასტროფული ვითარების ფონზე რაც იყო ქვეყანაში, სისტემული აი საძირკვლის ჩაყრა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორად განვითარდება თუ არა შემდეგ პროცესი, ეს მოხდა და იქ ყველა მიმართულებით ჩანს პოზიტიური დინამიკა, თუმცა რჩება ბევრი მწვავე პრობლემა და მე რეალურად უყურებ ვითარებას, იმიტომ რომ იცი თქვენ ძალიან კარგად ეს ისეთი კომიტეტია, რომელიც არ გამყოფებს ილუზიებში და თუ რამე ტკია ჩვენ მოსახლეობას, ყველაფერი ჩანს ჩემ კომიტეტში, იმიტომ რომ ყველაფერზე შემოდის განცხადება, საჩივარი თხოვნა, ჩემთან სულ ამბობ, ეხა დალხინებული ადამიანი არ მოდის, მოდის სულ შეწუხებული, ამიტომ მე ვხედავ ამ პრობლემების პალიტრას, ამიტომ არ მაფრთხობს ეს, იმიტომ რომ შეგვილი ამაზე ღია და გულწრფელად ვისაუბროთ. უთხრათ რა გვიშლიდა ხელს, ადვილი არ იყო ის, რომ ერთი წელი ქვეყანას პრეზიდენტი სააკაშვილი ყავდა, მეორე წელი ყავდა თვითმართველობა ის, რაც სააკაშვილმა დატოვა. ორი წელი ჩვენ ამ 4 წელიწად ნახევრიდან ორ ხელისუფლებიანობის პირობებში ვიმუშავეთ და იყო დანგრეული ქვეყანა, დანგრეული იყო სავსე ბიუჯეტი და შევსებულ ბიუჯეტზე აკეთებს უაპელირებას თქვენი წინამორბედი. ხო მიცოდით მაშინ ეკა ერთი წუთით კითხვას დაგისვამთ, მე არ შეგაწყვეტინებ. ხო მიცოდით რომ პრაქტიკულად ერთ წლამდე მიხელ სააკაშვილი ეყოლებოდა ქვეყანას, შემდეგ ადგილობრივ არჩევნებამდე ძველი ხელისუფლება იქნებოდა ადგილობრივ დონეზე. რატომ გაეცით მაშინ? მე ბიძინა ივანიშვილის დანაპირებს გავიხსენე, პირველი წელი იქნება მძიმე, მეორე წელი იქნება უკეთესი, მესამე საუკეთესო და მეოთხე თუ რაღაც ყველა იგრძნობს თავის თავს და მეოთხე იქნება საუკეთესო. ხო იცოდით რომ ეს რეალობა გელოდა წინ? მაშინ ეს რაღაც გრანდიოზული დაპირებები რატომ გაეცით? მესვის ეს კითხვა და ალბათ იმ მოცემულ სიტუაციაში, როდესაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა იდგა, ეს იყო მართლაც რაღაცა ის სადისტური პოლიტიკური ჯგუფის ჩამოშორება ხელისუფლებიდან, რომელიც აი ეხლაც რო ვიაზრებ მასშტაბებს, რა მასშტაბის ასაფრთხეს მატარებლები იყვნენ, აი მათი ხელისუფლებიდან მშვიდობიანად ჩამოცილება იყო უმთავრესი ამოცანა, რომლის შემდეგ უნდა დაწყებულიყო პირველ რიგში ადამიანის უფლებებზე ზრუნვა. და მე მგონი რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ შევცვალეთ ჩვენ, რომ დღეს როდესაც აი სახალხო დამცველის ანგარის უსვენ და სულ აკვირდები დინამიკას, წლიდან წლამდე რა იცვლება. ის რომ დღეს ჩვენ გვეუბნებიან, აი ჩვენ შევაფასებ ჩვენ თავს, ჩვენი ევროპელი კოლეგები გვეუბნებიან, რომ თქვენ აი ამ რამდენიმე წელიწადში შეძელით ის, რომ ქვეყანამ ყველა სტანდარტი დააკმაყოფილა იმისთვის, რომ კონდეს მას თავისუფალი მიმოსვლა, უვიზო მიმოსვლა. ის რომ შეწყდა ევროპის საბჭომ თქვა, რომ შევწყვიტოთ საქართველოსგან გამოგზავნილი საჩივრები, მაგალითად ციხეში რომ პატიმრები აპატიმებს არ მკურნალობდნენ და კვდებოდნენ. თქვეს რომ რეფორმა გატარდა, რეფორმა წარმატებულია და დაიხურა. ეს იყო სისტემური მიდგომა. ის რომ ჩვენ დღეს შევძელით ადამიანის უფლებების კუთხით სულად ახალი სტანდარტი დავამკვიდეთ, მე მგონი ეს მნიშვნელოვანი. ახლა ეკონომიკაზე მე ნაკლებად გამოვდგები სასაუბროდ, შემიძლია ადამიანის უფლებების კუთხით ვილაპარაკო. დღეს აი მთავარი პროკურორის მოადგილე ანგარის აბარებდა კომიტეტზე და მან თქვა სამი წლის წინ პირველად რომ გითხრაო კომიტეტმა მოდი და ანგარიში ჩაგობარო, ყველას გაგვიკვირდაო, იმიტომ რომ არასოდეს არ უნდა ხავს, ეხა არც ადეიშვილი და არც მისი ესე ვთქვათ წინამორბედი ან შემდგომი, რომ პარლამენტში მოსულიყოს არათუ კომიტეტზე ვინ გაბედავდა, რომ კომიტეტიდან ეთქვა რომ მოდი და ანგარიში ჩამომბარე. დღეს მოვდივარ ჩვეულებრივად, ეს ჩვენთვის აუცილებელი დღის წესრიგია და სამი წელია მოდის ყველა უწყების ხელმძღვანელი პირი, აი ესე დარაზმული და კომიტეტს ანგარიში. აბსოლუტურად სამას ისწრება სამხოლოდ საზოგადოება. მე მახსოვს იგა რომ მაშინ ჩვენ დიახ ვერ ბედავდით კითხვის დასმას კი არა, ახლა მე გაუბედაობის არაფერი არ მჭირდა, თქვენ გახსოვთ, მაგრამ ძალიან ბევრი უფლება დამცველი პარლამენტში მოხდებოდა კითხვის დასვამდე კი არა, უბრალოდ მისი ყოფნა იყო სახიფათო ყოველდღიურობის თვალსაზრისით. აი ამ დინამიკას ვაკვირდებით, ვაკვირდებით სასამართლოში მიმდინარე პროცესებს, ვაკვირდებით პატიმართა მოპყრობის სტანდარტებს, ვაკვირდებით პროკურატურა როგორ მუშაობს, ვაკვირდებით ჯანდაცვას, ვაკვირდებით იგივე შერიგების სამინისტროს კუთხით ოკუპირებ, ანუ
ყველა მიმართულებით ხედავთ, ცე მესმის რომ აი ამ რთული პრობლემების ფონზე ძნელია ილაპარაკო და არც არის პოპულარული ილაპარაკო, რომ აი რაღაცეები კარგია რომ გააკეთდა, მაგრამ უნდა დავინახოთ. კი, მაგრამ აი იგივე პროკურატურასთან დაკავშირებითაც. კი ბატონო, იგივე პროკურატურასთან დაკავშირებითაც გაჩნდა ძალიან ბევრი კითხვები, იგივე სხვადასხვა თემებზე. მე მაგალითისთვის ბევრს არ ჩამოვთვლი, ჩვენს ეთერში 4 საათზე ირაკლი ალასანიამ საერთოდ ქუჩის აქციები დაანონსა შოთაძის დღევანდელი განცხადების შემდეგ, რომელმაც მტკიცებით ფორმაში ისაუბრა ჟურნალისტებთან, რომ ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმეზე პროკურატურა უჭირავს ხელში რა მტკიცებულებები, რომლითაც ყველა შემთხვევაში ბრალეულობა დადასტურდება იმ ადამიანების, ვის წინააღმდეგაც იქნა ბრალი წაყენებული. ადამიანის უფლებებზე ვსაუბრობ და მაგალითად გავიხსენებს ყველაფერს თავსდავანებებ ეკა მიშველაძის და ალექსი პეტრიაშვილის ამბებს. ისინი ამ რეალობაში, თქვენი ხელისუფლების რეალობაში ამბობენ, რომ მათ პარულად უთვალთვალებდნენ და მათი გადაღება მიმდინარეობდა და ასე შემდეგ. ანუ ადამიანის უფლებების კუთხითაც არის ზუსტად იმაზე საუბარი, რაზეც ახლა ნინო ბურჯანაძე საუბრობდა, ვიდრე თქვენ შემოხვიდოდით პირდაპირ ეთერში. დღეს 6 მაისია და თბილისის პოლიციის სამმართველოსთან ის ცნობილი აქცია, რომელიც ძალიან მძიმე დასრულდა გულისხმობ პოლიციის და აქციის მონაწილეების ერთმანეთთან ასე დაპირისპირებას და ტყუების სროლას რეზინის და ასე შემდეგ, დღემდე არ არის გამოძიებული. სხვა შორის ეს არაღდგენილი სამართლიანობა არის ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია ადამიანის უფლებათა კუთხით. გრძელი კითხვა გამომივიდა, მაგრამ მინდა ამაზე თქვენი პასუხი მოვისმინე. კი, მაგრამ ძალიან საინტერესო თემა. მე თქვენი კითხვის პათოსს ნაწილობრივ ნახავს გავიზიარებდი. იგივე აი 6 მაისი ახსენეთ თქვენ და მე მახსოვს, როდესაც 6 მაისი ღამე ვიდექი პოლიციის სამმართველოსთან, სადაც თქვენმა კოლეგებმა მიიღეს უმძიმესი დაზიანებები და ორმა ადამიანმა თვალი დაკარგა და ჩვენ კომპენსაცია შემდეგ სასამართლო პროცესით ამ ადამიანს კომპენსაცია მივეცით და ეს არ არის იმის კომპენსაცია, ადამიანს თვალს დაკარგავს, რითი უნდა აუნაზღაურო ხარ თანხა გადაწონის, მაგრამ სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენ მოგვიხდა ნაბიჯების გადადგმა და მე მახსოვს 6 მაისს ტყუები აი ეს მთელ ტანზე ნატყვიარი მქონდა და პოლიტიკურ ლიდერებს შუბში აი ეს სნაიპერი ესრო და პირდაპირ აი ტყუები ეს ერთმანეთის მიჯვრით ჰქონდათ დალაგებული და აი იმის შემდეგ აი შევხედოთ 6 მაისი იყო, 15 ივნისი გვახსოვს, 7 ნოემბერი და 26 მაისიც ახსენეთ თქვენ წინა რესპონდენტთან. აი დღეს აი როცა ვხედავთ გამოხატვის თავისუფლების კუთხით, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აწყობდნენ აქციებს, მე არ მახსოვს არასოდეს რაც ხდება ჩვენი ხელისუფლების პერიოდში, რომ რომელიმე ესე იგი თავდამსხმელი დაეკავებინოთ და პასუხისგებაში მიეცათ. და დღეს პასუხისგებაში აძლევენ, აკავებენ, აჯარიმებენ იმ ადამიანებს, ვინც ნაციონალური მოძრაობის წევრების აქციის მონაწილეების მიმართ იჩენს აგრესიულ ქმედებას და ასეთ უამრავ შემთხვევას შემიძლია დავასახელო. თქვენ ახსენეთ ეკა მიშველაძის შემთხვევა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, ამიტომ ძალიან ყურადღებით ვაკვირდები ამ პროცესს. გამოძიება დაიწყო, არასოდეს არ დაიწყებოდა ინგა გამოძიება, გახსოვს რამდენ საჩივარს ვაგზავნიდით, არავინ ყურადღებას არ გვაქცევდა. დაიკითხა ეკა, მე ვიცი რომ ძალიან აქტიურად მიდის ეს პროცესი და მე იმედი მაქვს რომ შედეგიც დადგება, ანუ რეაგირების გარეშე არ დარჩა ეს ფაქტი. აი ამ დინამიკაზე ვსაუბრობ, ამ განსხვავებაზე, როდესაც ბადარებ რა ხდებოდა ჩვენს თვალწინ და რა ხდება დღეს. კი ბატონო, სამართლიანობის აღდგენის კუთხით და თქვენ ახსენეთ, არ არის გამოძიებული, თქვენი წინა რესპონდენტი ამბობდა 26 მაისს, 6 მაისს. მე ხა სხვა თუ არავი ხო ვიცი, რომ თქვენ იქ იყავით. აი ეხა გესაუბრები თქვენ როგორც მაშინდელი ამბების მონაწილეს და დღეს კომიტეტის თავმჯდომარეს. მაშინ მე გაგიმეორებ ნინო ბურჯანაძის მიერ დატოვებულ კითხვებს, რატომ არ მოხდა ამ ყველაფრის გამოძიება? 26 მაისთან დაკავშირებით განაჩენი უკვე დადგა. არა, 6 მაისზე მაქვს საუბარი, გამოძიების. 6 მაისი არის ჯერ კიდევ, 6 მაისი და 15 ივნისი დარჩა გამოძიების ქვეშ ისევ და ამ საქმეებს ჩვენ არ შევეშვებით, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ კომიტეტს ჰქონდა რეკომენდაციები, ჩვენ ეს რეკომენდაციები მივეცით პროკურატურას და გამოძიება მიმდინარეობს და ესევე როგორც შედგა რამდენიმე გახმოვრებულ საქმეზე განაჩენი, იმედი მაქვს რომ ეს საქმეებიც მალე დასრულდება და დღესაც ვისმენდით სხვათა შორის ჩვენ პროკურატურის მხრიდან ამ ინფორმაციას, ასე რომ ეს დღის წესრიგიდან
Armoixna, Tumza, Ozdaux Mazer, Gurskit Harit, Hopili Shinagan Sakweta Ministry, Arim Jav de Bulli, Hopili Premier Ministry, Da Aramardois, Hotashoris, Otmuzda, Orzemeti, Hopili Tanam de Obispiri, Aris, Sasa Martotitres, Tamna Shavet Snobil, the Machori Shedia, Rogots Minis, Hopili Ministry, Asavi Arian, Target, that's a separate family that Romovas, Rodarabita, Sashente. Ethic it Huamida, Rom Dagi Swat, Metzegan Kit, who's that such a Shivaks and Eirat, the Alasanias, Trevan Deligans, Hadeva, Tavisopali Democratic leader, the Tavisopali Democratic, Mitch Neverum, Mati Gundis, me, Mataris, Politico, it's Nehida, Amashiari, Charturis, or Tavari Procuratura, he give a cabele bisak midangamum dinare, that too, Irakli Shotazis Mir, Tresgatebuli Gans Hadeva, Marfat Realura, Dad Gebarum, Sasa Marto Gam, Hunebs, Amadamianebs, the Mad Braleulobas, the Am Kitsebs, Alasania. Ცხადებსო მიგი გავა ქუჩაში და ასე დაამარცხებს ბიძინა ივანიშვილს. Რას იტყვით თქვენ ამაზე? Ეს არის პირველი მუხარა, რომელიც ჩვენ გავიგეთ პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან ქუჩაში გასვლაზე არჩევნებამდე. Ცოტა ხნის წინ საუბრობდი რამდენად ამაღლდა გამოხატვის და შეკრების თავისუფლება, ასე რომ ეს უფლება ჩვენ ქვეყანაში დაცულია და თუ ვინმე ისარგებლებს ამ უფლებით, რომ მოაწყოს აქცია, მას შეიძლება ქონდეს იმის სრული გარანტია, რომ ეს აქცია არ იქნება დარბეული და არასოდეს არ მოექცევა ხელისუფლება ისე მათ, როგორც გვექცეოდნენ მაშინ, როცა ჩვენ ქუჩაში ვიდექთ. Რაც შეეხება კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეს, მე ამ საქმეზე არ შემიძლია საუბრო, მე არ ვიცნობ ამ საქმეს მასალებს და ის სასამართლო, რომელსაც დღეს შეუძლია მაგალითად ახალაიას გამიმართ გამოიტანოს გამამართლებელი განაჩენი, ან არც კიდე სხვა ესეთი ყოფილი თანამდებობის პირების მიმართ, იმ სასამართლოს სასამართლოს პირობებში მე ვფიქრობ არსებობს გაცილებით უფრო მეტი გარანტია რომ სასამართლომ მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება ისეთ საქმეებზეც კი სადაც არის უფრო მაღალი ინტერესია ასე რომ დაველოდოთ და ისე ვერ შეგელევით რომ არ კითხოთ კომენტარი და ამით უნდა დაგემშვიდობოთ რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში თქვენი შეფასება თქვენი თვალი დანახული პროცესები რომელიც ნაციონალური მოძრაობის შიგნით ხდება მოსალოდნელი იყო ინგა გულწრფელად რომ გითხრა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხნის წინ დაიწყო ეს შიდა კონფლიქტი. ჩვენთვის ალბათ ნაკლებად საინტერესოა, თქვა, შიგნით როგორ განაწილდებიან საარჩევნო ნუმერაციით, მაგრამ პროცესს გარედან რომ შევხედოთ, აი მე მაგალითად მოტივები, რომელიც დასახელდა, ის უფრო იყო, თქვა, კომენტარის ღირსი, ვიდრე ის ვინ გავიდა და ვინ რას. Კი ბატონო, მოვისმინოთ თქვენი კომენტარი. თქვა, ახალი მოძრაობის, აი აი სააკაშვილი ამბობდა რომ ეს იმიტომ მოხდა და ეს იმიტომ ხდება რომ აი ბიძინა ივანიშვილი ცდილობს ჩვენი ესეთი ურყევი და ფოლადისებური სიმტკიცით შედუღაბებული ჯგუფი დაშალოს და ასე შემდეგ. მე ესეთი განცდა დამჩა რომ უბრალოდ ის ამხნევებს იმ დარჩენილ მომხრეებს რომ მათ აი ასეთი წინასწარი პროვოკაციული ესე ვთქვათ ბრალდებით გააჩეროს რომ ვინც გაბედავს და დატოვებს ამ პოლიტიკურ ჯგუფს ეს იმას ნიშნავს რომ ის გარკვეული გარიგების ქვეშ მოექცა და რა თქმა უნდა ეს არასერიოზულია, ეს არის წინა საარჩევნო პერიოდი, როდესაც მიმდინარეობს ესე ვთქვა ძველსა და ახალ თაობას შორის როგორ ჩანს დაპირისპირება, მათ შიგნით როგორ და ესე შიგნით როგორ დაალაგებდებიან, კიდევ ერთხელ ახლა ნაკლებად საინტერესოა ჩემთვის, თუმცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ერთი ადამიანისთვის, რომ არჩევნები რომელიც იქნება ძალიან რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო არჩევნები, აი ეს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები სრულად განსხვავებული 2012 წლის არჩევნებისგან და გვინდა რომ იყოს სანიმუშო თავისუფალი დემოკრატიული მშვიდობიანი ყოველგვარი ძალადობის გარეშე მე ვფიქრობ რომ ნაციონალური მოძრაობისთვის იქნება დასასრული საბოლოოდ მათი პოლიტიკური ესე ვთქვათ აქტივობის თვალსაზრისით და არ ამგონია მოსახლეობა თავის მოძალადეებს და დამნაშავეთა ძალას რომელიც ქვეყანაში ბოგინობდა რომ ისინი დააბრუნოს ხელისუფლებაში მე ამას გამოვიცხავ დიდი მადლობა ეკა რომ მიყავი ჩვენი სტუმარი მე ამ კადრს ახლა რაც კადრი არის ეკრანზე აუცილებლად შევინახა ჩემი ჟურნალისტური არქივისთვის იმიტომ რომ ასეთი კურიოზული კადრი არ მახსოვს ჩემს გადაცემებში მე და ეკა ბესელია დაახლოებით უნიფორმაში ოღონდ ქართული ოცნების ფერში ეს ხუმრობი წარმატება მინდა გისურვო დიდი მადლობა რომ მიყავით